Udravikone bisagent obis informatit, tbilis shisat horrible binebze, ijaris hirebule, bashem sirdatum, mutronats in at least analogue periods than shedare bit naklebia. Specialist ebimotronis shem sirebas or is gaupasurebasuka shireben. Rechehiba binatsargebubas igive giraus, sagent obis snobit aseti garigebisapasuri, binis riaur hirebulebas titmis ut oldeba. Giraw egret of the binatsargebubia was a cotalian to reproductive gafta, tbilishi, shaleba it cuts from the pitchit skiaris. Ნაკლებია ძალიან ამაზე და ამის გამო ფასები დასაგირავებელ ეგრეთ წოდებულ დასაგირავებელ ბინებზე არის კოლოსალური, ამიტომ თლათ რეალიზებადი პროდუქტი აღარ არის დღეისათვის ეს თბილისში. შარშანდელ პერიოდთან შედარებით ბუნებრივია იჯარის ღირებულება, ზოგადად ქირის ღირებულება შემცირდა და ეს განპირობებულია რამოდენიმე ფაქტორით. Პირველ რიგში ეს არის ალბათ ლარის გაუფასურების საკითხი, იმიტომ რომ ჩვენთან ძირითადად იჯარები არის დოლარში და დამქირავებელი ხდის დოლარის ეკვივალენტ ლარში. შესაბამისად, მათ ლარში ღირებულება გაეზარდათ, ამიტომ იჯარებმა დაიწყო შემცირება.